Ახლა ჩვენს ეთერში რუბრიკა ახალგაზრდა რეპორტიორის დროა. ანდრი რომანაძე ნატანებში სუბტროპიკული ხილის გადამამუშავებელ ქარხანას ეწვია და ქარხნის მუშაობით დაინტერესდა. Ვენ იმყოფებით ახლა ქართული სუბტროპიკული ხილის კომპანიის ტერიტორიაზე, ერთ-ერთ სამფროში, ქარხანა Șarșan daitzgo funcționireba da profili aris subtropiculi khilis mireba gadamushaveba dapasoeba da exportis tsarmoeba. Ez aris citrusebis retsqis gasantulis shrobis da dakharisqebis samro. Agnishnuli agregati damzadebulia Espanetchi, konkretulat Valensiashi. Zels ukve miviget sruli komplekti. Ის წარმადობა არის საათში 8-დან 10 ტონამდე ხარისხიანი ციტრუს ხეხებით. აღნიშნულ სამფროში ერთ სვლაში დასაქმებული იქნება 35 ადამიანი. ჩვენ ვაპირებთ წელს ვიმუშაოთ ორ სვლაში, რადგან წარმადობა გაიზარდოს და მივიღოთ საბოლოო ჯამში ექსპორტის წარმოებისათვის ევროსტანდარტის შესაბამისი სუბტროპიკული ხილი. ხილს ხას უსვამ იმ გარემოებას, რომ აქ მხოლოდ ციტრუსი არ ხარისხდება, აქ შეიძლება ამ აგრეგატმა დაახარისხოს, როგორც კივი, ასევე ვაშლი და სხვადასხვა სოფლის მეურნეობის პროდუქტი ექსპორტის წარმოებისათვის. მიგითხარით მხოლოდ ეს სამქრო, გვერდით თქვენ ნახეთ, რომ ახალი სამფრო შენდება, სადაც იქნება კიდევ ორი დამახარისხებელი აგრეგატი დადგმული წინასწარი დახარისხებისათვის. იქაც ანალოგიურად 35 ადამიანი იმუშავებს ერთ სვლაში, ხოლო სულ საერთო ჯამში საწარმოში სეზონის განმავლობაში, ხოლო სეზონი კი გრძელდება დაახლოებით 4 თვის განმავლობაში, იმუშავებს 200, დასაქმებული იქნება 200 ადამიანი პირდაპირ. ჩინეთში შევიძინეთ, ექსპორტის წარმოებისათვის საჭირო პლასმასის ყუთების ქარხანა დანადგარები, რომლებიც უკვე გემით ფოთში მივიღებთ, გემით მოდის, დაახლოებით ალბათ ერთი თვის განმავლობაში ის ჩამოვა საქართველოში. ჩვენ გამზადებული გვაქვს სამქრო იმისთვის, რომ საწარმომ ექსპორტის წარმოებისათვის საკუთარი ყუთები გააჩნდეს. Ვფიქრობთ სამომავლოდ, რომ მიკროსაკონსერვო ქარხანა, რომელიც ციტრუსის კონცენტრატზე იქნება პირველ რიგში გათვლილი, დაემატოს კიდევ აღნიშნულ სიმძლავრეებს. ეს ალბათ უკვე გადაწყვეტს იმ საკითხებს და იმ ტკივნეულ საკითხს, რაც გურიაში აშკარად დგას, დაბალი ხარისხის, ეგრეთ წოდებული ENS-ის მიღების და შემდგომ მისაგან წვენების ან კონცენტრატების მიღების საკითხს.